იმიტომ რომ ოპოზიციონერმა მურჯატაძე გაიტანა, იმიტომ და იმის სხვა ოჯახმა რა თქმა უნდა კარეთ გამოძიებას თუ არ არის ბიბილური დამნაშავე და თუ არის არი დაინტერესებული ვინ არის დაფნაშავე რა თქმა უნდა გამოძიებას მე მინდა რომ ხელახალი გამოძიება ჩაატარო ხელახალი გამოძიება ამ ამდონის დეტალები ჩვენ თვარას მოგზამთ ხალხთან პროგრამაში დავწერთ და ისაუბრეთ აქ მე პასუხობ დამიბარე 19 აპრილს თურმე მე რომელსაც მაწუხებდა პოლიტანი ფრემის სია როცა გავიგედა ეს მაინტერესებდა და პირდაპირ მივედი აი რატო კაკაბაზე უნდა აღქრია რო შევი შვილი საქმეები და გაანთავისუფლო გელა და ბიბილური? მაგათია დასები მაგათია მე ბიბილურია ყველას მაგრამ როდესაც მე გავიგე რომ ბიბილური ეს არის კარგად ის ეს ადამიანი რომელსაც მე მგონი თავის თავზე აიღო ჩატარე გამოძიება რეალური მინიჯრა ულზე ვიცა ტრანზორიკო თუ მამალის შენ გამოხავშო რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბურჯანაძის სოლის არის ხაშვიდი, მე არ მაინტერესებს, მე ამას გადავყვებით. მე მოვიყვარ მოწმენს და მე ყველაფერს გავაკეთებ. ჩემი შვილის საქმეს მე დავიცავ სიკვდილამდე. ხა გერმანიანი მეფეინი სული გაანათოს. რა გარასებს მასურაშვილ ვლადიმერს, რომელმაც ჯერ მარტო 10 წელი ნახმების გაწმინდა ფელი საქართველო, ამერიკაში დაამთავრა, ყველაფერი გააკეთა. ხუთში დაიწყო მუშაობა და უიარაოდ იყო დასული ის ბიბაზე. აქციაზე. რატო გაინტერესებთ ეს ახალი? რატო ხარ ჩუმად ცოხელა და არ იხებით აი ამ ბურჯანაძის დანაშაულს? რატო? ну как бы фактически саджаро მოთხოვნა აყენა ხო და მეგონი ჩატარე გამოძიება ხო გემედრები დაიწყეთ გამოძიებელი გამიჩნდეთ ჩატარე დაყავი გამოძიება ვინ იჭდა რულზე ვინ მე რა ადამიანები მე კაკაბაძის აზრი არ მაინტერესებს მოიწაიმე რა შემაჯამებლად ვიზა რამდენიმე სიტყვა და მე სათავარო დავილაპარაკე. ეს ესე ძალიან ნაწილი გავა. მე მითხრა ბეგაშობა რა თქვა კაფედე ხუთაიში ბესერიას თავა. მე ბესერიას იმედიც მქონდა. და თენი მაგამეთ ის იმედიც მქონდა. მაინტერმეც არის 190 კაცი და ამ ერთადებიას გამოყოფდნენ იგი. რა თქვა აუცილებელი იყო კაცი რომელმაც გასამართლებულია. მაშინ დაერთიცებით და ჯერო ეს ადამიანი არ იყო დამნაშავე ამ სისტემის სამართლის საქმეში. მე გაითავისუფლებინა, მაგრამ სხვა უნდა ჩავშდა იმას. რა უფლებით პოლიციის მკვლელი გამოუშვით პოლიტატიმარი. პოლიტატიმარი არის ადამიანი, რომელიც ნუ რაღაცა თავრობასთან არ არის თავის შეხედულებებით, ხო, ერთიანი და რაღაცა ეს მკვლელი იყო მეც არა, ეს იყო ჩასული სისხლის სამართალზე. ამის გამოშვება პოლიტარებად არაფრით არ შეიძლებოდა. არაფრით. მე აღარ დავიტოვე ეს არანაირი საშუალება. თურმე აღარ შევიძლია უკანონო ხელახლა ვიჩინო აღარ შევიძლია და მე ეს თავის მუჭადაზე პრეზიდენტობაზე იყავს. სისხლი არ ხარი. ერთად ერთი ერთო შავი ფორმა არ დასკა. არ
საერთო არანაირი და იცით რას გეკვი მე თამეს აგეკვი როცა დაიგუყარ პოლიციები დათო მოგდესო თელი ქალაქი იცრობდა ჩემშვის მე უკვე იცით რას გეკვი ბიჭებიც გამწარებული რა განაკეთეს ახლა მე ყველაზე არ ამახლა მაგარი ძალიან ვეფირამე მერეც შეიძლება პასუხი საშუალება არა ძალიან ხოთ ძალიან ხოთ ეხლა სხვა ფორმატია და ეს ძალიან ხოთ ფაქტები არ მაინტერესებს ძალიან ხოთ ყველა გამოებული აზრი იმიტომ რომ ვიღაცა გეუბნება თუ ეს არის კატაბაზი ხალხო რა მაგრამ თქვენ რომ გამოძიება გაინტერესებდეთ მაშინ გამოძიებას მოითხოვდით რომ ყოფილიყო ობიექტური ხუშენ ვიღაცამ დაგავალათ ვიღაცამ გითხრათ რომ ეს არის კატაბაზი აკაბაძეს არანაირი კონკრეტული გადაწყვეტილება არ მიუღია მათ შორის მათ შორის თქვენი შუთან დაგამოთეთ მიკროფონი ხალხო ძალიან ხო ეს არ არის ვიდი